ზღვათა მეფისა წინაშე გაგზავნა მახარობელი, შესწვალა მოვალ ტარიელ მტერთა მძლე მოსრით მსპობელი, ქაჯეთით მომყავს ჩემი მზე ჩემი ლახვართა მსობელი, წადიან გნახნე პატივი თვითა მამა და მშობელი. აწმე მაქვს ქაჯთა ქვეყანა და მათი დანადებია, მეფეო კარგი ყველაე მე თქვენგან წამკიდებია, ფატმას უხსნია ჩემი მზეს დედებია და ზდებია, ამისა და მუქბა და რა გიძვნა ბძოლ ცუდი ნაქადებია. მოდი ვნახენ გავიარდეთ ქვეყანასა შენსა ვირე, სულად ქაჯთასა მეფოსა გიძღვნი ჩემგან შეიწირე, კაცნი შენნი შეაყენენ ციხე მაგრად დაიჭირე, მე ვისწრაფი ვერა ვნახავ შენ წამოდი ჩემ კერძირე. თქვენ უბრძანეთ ჩემ მაგიერ უსენს ქმარსა ფატმანისსა, გამოგზავნო სიამების ნახვა მისი ხსნისა მისა, მისგან კიდე ინატრიდა ჭვეტა სამსა სხვა დღა ვისსა, ვინ მზესაცა უნათლია ასრევითა ბროლი ფისსა. რა კაცი ტარიელისა ესტუმრა ზღვათა მფლობელსა, წესიაგული გაქრთების ამბავსა გასაქრთობელსა, მისსა მადლი და დიდება ღმერთსა მართლისა მრწობელსა, მაშინ ვერ შეჯდა არ უნდა მისვლა სხვასაღა მხმობელსა. ბარგი აჰკიდა გაგო ქნა-ქორწილისა მათისა, მას მიაქვს რიცხვი ტურფათა არ სიდიადე სათისა, ფატმან ჰყავს თანა იარე სავალი დღისა ათისა, უხარის ნახვა ლომისა დამზისა ხმელთა მნათისა. შორს გაიგებდნენ სამნივე დიდსა მეფესა ზღვათასა. გარდახდეს დაბლა დაკოცეს, გარეცხდეს ჯარსა სპათასა, შეასხეს ქება ტარიელს მან მადლი გაუათასა, ქალი რა ნახას თრფიალო შუქსა ბროლ ბაკმათასა. ფატმან ხათუნ მისსა მჭრეთსა ედებოდა ცეცხლი ნელი, მოეხვია გარდუკოცნა ხელი ფეხი პირი ყელი, იტყვის ღმერთო რა გმსახურო განმინათლდა რადგან ბნელი, თან სიმოკლე ბოროტისა კეთილია მისი გრძელი. ქალი ფატმანს ეხეოდა ტკბილად იტყვის არ გამწყრალი, ღმერთმან გული გამინათლა გახეთქილი გაცამწყრალი, აწაგრივარ გავსებული წინას ვიყავით ამცხრალი, მზე მან შუქნი შემომადგნა ვარდი მით ჩან არ დამძრალი. ზღვათა მეფე გარდაიხდის ქორწილსა მეტად დიდსა, ქაჯეთიცა დაუმადლა არ გაუშვა დღესა შვიდსა, უხად გაცემს აბუზარსა საჭუთილსა ნაკიდსა, პერპერასა დაფანტულსა ზედა სვეთენვითა ხიდსა. მონიდვის გორი ლარისა სტავრისა და ატლასისა, ტარიელს უძღვნა გვირგვინი ვერ დანადები ფასისა, ია გუნდისა მთელისა ყვითლისა, მეტად ხასისა, კვლავ ერთი ტახტი ოქროსა წითლისა მართ ხალასისა.